შემიყვარდა საკუთარი დაქალის ქმარი და იმის მერე აღარ ვიცი, როგორ გავაგრძელო ცხოვრება. საყვარელო გამომწერებო, აი შეკითხვა ერთ-ერთი გამომწერი ქალბატონისზე. სახლში მჭირდებოდა რაღაცის რემონტი და კაცის დახმარება. ჩემო დაქალმა სთხოვა თავის ქმარს, რომ მოსულიყო და დამხმარებოდა. იმ დროს, როცა ის მირემონტებდა და მეხმარებოდა, გამიჩნდა მის და მის გრძნობები, კაცმა თვალებზე შემატყო, წამიყვანა საძინებელში და იმის მერე გვაქვს ფარული ურთიერთობები. სინდისი მქეჯნის, ჩემ დაქალს თვალებში ვეღარ უყურებ, არ ვიცი როგორ გავაგრძელო ცხოვრება, ვერავის უმხელ, იმიტომ რომ ვიცი რომ გამსჯიან, ამ დროს არ მინდა არც დაქალის დაკარგვა და არც მისი ქმრის, იმიტომ რომ გრძნობები მაქვს მის მიმართ. გეხვეწებით, როგორც ფსიქოლოგმა ამიხსენით, რატო უნდა დამმართო და ესეთი რაღაცა და მირჩიეთ რამე, როგორ მოვიქცე აწლი. საყვარელო გამომწერებო, როცა ქალბატონს ესეთი რაღაცა შეემთხვევა, რა შეიძლება იყოს ამის მიზეზი? აქ მე ვხედავ 5 შესაძლებლობას. პირველი, ვხედავთ, რომ ქალს იმ მომენტში, როცა კაცის ხელი სჭირდებოდა, გვერდით სხვა კაცი არ ყავდა და დაქალს მოუწია მისი ქმრის გაგზავნა ამ ქალთან. ესე იგი, ქალი გრძნობს მარტოობას იმ მომენტებში განსაკუთრებით ეტყობა, როცა მას ძლიერი ხელი სჭირდება. ამ დროს, როცა მის სახლში გაჩნდა ესეთი ძლიერი ხელი, ქალს დაავიწყდა, ვის ეკუთვნოდა ეს ძლიერი ხელი და გაუჩნდა მისდამი გრძნობები. მეორე, ალბათ ასეთ ქალს ასევე აქვს ემოციური შიმშილი, კაცის მოფერების, კაცის სითბოსი და როცა უცბად ესეთი კაცი გაჩნდა მის ცხოვრებაში, ასევე მან დაივიწყა ის ფაქტი, რომ ეს კაცი არ იყო მისი და იყო მისი დაქალის. მესამე, შეიძლება იყოს ესეთი ფაქტორი, რომ ეს ქალი გააურბის ნამდვილ და ახლო ურთიერთობას კაცთან და იცის, რომ თუ იპოვის თავისთვის კაცს, მაშინ მას მოუწევს რაღაცა პასუხისმგებლობის აღება, ნამდვილი ურთიერთობის დაწყება და არიან ქალები, რომლებსაც არ უნდათ პასუხისმგებლობა და არ უნდათ ძალიან ახლო ემოციური და ნამდვილი ურთიერთობა. აქ ესეთი ცოლიანი კაცი იყო შესაძლებელი ამ ქალისთვის გამოსავალი. მეოთხე, შეიძლება ქალბატონი გრძნობდა რაღაცა კონკურენციას თავისი დაქალის მიმართ, იმიტომ რომ ქალბატონს ჰქონდა ისეთი რაღაცა დაქალს, რაც არ ჰქონდა ამ გამომწერ ქალბატონს. შეიძლება შურდა კიდევაც. ან მეხუთე, შეიძლება ამ ქალბატონს უნდა რაღაცა რთული თავგადასავალი. დიახ, ესეთი ადამიანებიც არსებობენ, რომლებიც თავგადასავლებს ეძებენ. ახლა რა რჩევა შეიძლება მივცეთ ამ ქალბატონს? საქმე იმაშია, რომ როცა ადამიანი ხვდება ასეთ სასიყვარულო სამკუთხედში, იმ სამკუთხედიდან ერთ-ერთი ადამიანი აუცილებლად ამოვარდება. გამოსავალი სხვა არ იქნება. ამიტომ ქალბატონმა ჯერ თავის თავს უნდა კითხოს, აი 5 ფაქტორიდან რაც ჩამოვთვალე, რომელი ფაქტორი შეიძლება იყოს მისი ფაქტორი. რის გამო შეიძლება მას შეყვარებოდა ეს მამაკაცი. როცა ამ შეკითხვას უპასუხებს, მერე თავის თავს უნდა დაუსვას შეკითხვა, რომ მაგალითად ამ კაცმა შემიყვარა და შემიძლია ამ კაცთან რაღაცა ავაწყო მომავალში. ვარ თუ არა მზად, რომ მე ვიყო მთელი ცხოვრება ამ მამაკაცთან. თუ ის თავის თავს უპასუხებს, რომ კი, ეს ის მამაკაცია, რომელიც მე მინდა, რომ იყოს მთელი ცხოვრება ჩემს ცხოვრებაში, მაშინ უნდა დაელაპარაკოს ამ მამაკაცს. ახლა მოდი მამაკაცს შევეხოთ, იმიტომ რომ მარტო ამ ქალის ბრალი არ შეიძლება იყოს. როცა ესეთი რაღაცა ხდება, აქ არის ეგრეთ ინგლისურად წოდებული 50-50, 50-50-ზე. კაციც იღებს თავის პასუხისმგებლობას ამ მომხდარ აქტში. მოდი შევხედოთ ამ მამაკაცს. როცა მამაკაცი ღალატობს თავის ცოლს, რა შეიძლება იყოს მიზეზი? ერთი ის, რომ მას უნდა თავისი თვითშეფასება აიწიოს, იმიტომ რომ კიდე ერთი ქალი იქნება მის ცხოვრებაში, ან მის ურთიერთობაში თავის ცოლთან არის რაღაცა პრობლემები, რომელიც შეიძლება იცის და რომელიც შეიძლება არც კი იცის ამ მამაკაცმა. ამ თემაზე მე ვიდეო მაქვს გადაღებული, რატო ღალატობენ მამაკაცები და თუ არ გინახიათ, უყურეთ. მოკლედ, ქალბატონმა უნდა კითხოს, მამაკაცს აქვს თუ არა მასაც მის მიმართ გრძნობები და არის თუ არა ის მზად, რომ მაგალითად დატოვოს ცოლი და გააგრძელოს ამ ქალბატონთან ურთიერთობა. თუ მამაკაცი უპასუხებს, რომ მას არ აქვს ისეთი გრძნობები, რომ დატოვოს თავისი ცოლი, აქ ჩემმა გამომწერმა თავის თავს უნდა კითხოს, არის თუ არა ის მზად
აიღოს თავის თავზე ისეთი პასუხისმგებლობა, რომ შეიყვანოს განსაცდელში თავისი თავიც, თავისი დაქალიც და თავისი დაქალის ქმარიც. ამ შემთხვევაში ამოვარდება სამკუთხედიდან ჩემი გამომწერი ქალბატონი. თუ მამაკაცი ეტყვის, რომ მასაც აქვს მისდამი გრძნობები და მზად არის, რომ დატოვოს თავისი ცოლი, სამწუხაროდ მაშინ ამ სამკუთხედიდან ამოვარდება ქალბატონის დაქალი და ამ მამაკაცის ცოლი. ეს ისეთი ფაქტორებია, სადაც ორმა ზრდასრულმა ადამიანმა ძალიან სწორი გადაწყვეტილებები უნდა მიიღონ, იმიტომ რომ ეს ეხება ბედნიერებას და ცხოვრებას არა მარტო ერთი ადამიანის, არამედ სამი ადამიანის. მე ურჩევდი ამ ქალბატონს, რომ კარგად დაფიქრდეს და ფრთხილად იყოს, არ ჩაიდინოს ისეთი შეცდომები, რაზეც მერე პასუხს აგებს მარტო თავის წინაშე კი არა, დანარჩენი ორი ადამიანის წინაშეც. კარგად დაფიქრდეს, კარგად აზომოს, დაზომოს, პლუსები და მინუსები ერთმანეთს დაუკავშიროს, დაუპირისპიროს და მხოლოდ მერე გამოიტანოს სწორი გადაწყვეტილება, რომელზეც არ ინანებს. მე კი ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი და თქვენი კომენტარები, მომწერეთ და ველოდები თქვენს აზრს. მომავალ შეხვედრამდე.